Apple-ის ოფიციალური პარტნიორი ალტა წარმოგიდგენთ. Გამარჯობა. მე იმედი მაქვს ეს ჩვეულებრივი დღე ისტორიულ დღედ იქცება. იმედია. პოემა. ეს არის ჩემი პოემა. არმაზის დაბრუნება. დიდგვაროვან პოეტს ამჟამად ამერიკაში იძულებით გადახვეწილ. ტრაგიკულ პიროვნებას სამსონ ბაღვას გავასცენარებინე. კი, ვის სამსონ ბაღვაში? ანუ სცენარი არსებობს. თავისთავად. გასაგებია. ეს არის ფარნავაზიანთა ძლიერ ტრაგიკულ, საინტერესო და მისტიკურ ეპოქაზე. ერთი ამოსუნთქვით შექმნილი პოემა. მინდა რომ ფილმის პრემიერა ვიწრო წრეში ჩემს დაბადების დღეს დაერთვეს. ანუ 27 დეკემბერს. ძალიან ცოტა დრო ჭირდება. სწორედ ამიტომ გვჭირდება ჩვენ დაუზარელი პროდიუსერი და ნიჭიერი რეჟისორი. ფინანსურ დეტალებზე მოვილაპარაკებთ უპრობლემოდ. არ მინდა რომ ფილმიდან სიდუხჭირე მოდიოდეს. არ მიყვარს უხარეშო ფილმები. რატო? არის კაი ფილმები დაბალ ბიუჯეტიანი. მაგრამ ეპოსი ყოველთვის ურიჭდება. ეს დამტკიცებულია. ჩათვალეთ რომ დღეს სასტარტო დღე გვაქვს. ძალიან ცოტა დრო დარჩა. ხვალო შეუდგებელ საქმეს. კონტრაქტი მზად არის. უბრალოდ ერთ დეტალს დავამატებ კიდევ. უბრალოდ ორს. ფილმს წარემძღვარება ეპიგრაფი, ეძღვნება ასპაგურ ბარათეულის ხსოვნას. ეს ერთი და მეორე. ფილმში ერთ-ერთი როლი უნდა ითამაშოს ეკატერინე კირვალიძე. და თქვენი ქორწინების მოწმობაც. ბატონო ეკატერინე, პირველი ქორწინებაა თქვენთვის. არა. ბატონ დიტო თქვენთვის? ჩემთვის კი. ეკლესიურად მე და შენ ისევ ცოლ-ქმარი ვართ. მამა დავის ჩვენთვის ჯერ. ჯვარი არა უკრია. ჩემთა კაბინეტში სასტრაფოდ. სადად ხარ წერტილი? არ გაიძლეთ. ფილმის გადაღებას ვიწყებთ. თან სასტრაფოდ. რა? თითო წენდების ორჯერ გამეორების დრო არ არის, ოკეი? მირიან ბარათეულს უნდა ფილმის გადაღება თავის პოემაზე. არ მეცნება ვაფშე. ჩვენ რა გავაკეთეთ? დასაწყებია ფერფროდაქშენი სასტრაფოდ და მჭირდება სოკოს ტელეფონი რატი რამეშვილის. მთელი დღე ვურეკო და ვერ გეოდი ალბათ გამოცვალა. 5-4-4-74-2014. ზეპირად ახსოვს? ჩემი შეყვარებული იყო. მართლა? თან ორი კვირა. მითხრა თავზე. 5-4-4-74-2014. არიღებს არცამს. ეგ არის უბრალოდ ვიცი სახშია ხოლმე და არიღებს. ურეკავ თქვენს მეც. ბულბულ დავადგინე დასახში. გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე მქონდა. ჩემი ფილმის სცენარის საბოლოო ვარიანტი გადმომიგზავნა სამსონ ბაღვაშმა.
და გადაღებები იწყება. არმაზის დაბრუნება ხო? სწორედ რომ. ძალიან მიხარია. ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიკეთე იმ სიკეთეებს შორის, რომელიც მე ამ ქვეყნისთვის გამიკეთებია. საქართველოს ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი. დასაქმებული ნიჭიერი ადამიანები. აყვავებული კინემატოგრაფია. მოგეთ რომელი ერთი მიზეზი? მართალია. და ერთ-ერთ როლში მშვენიერი ეკატერინე კირვალიძე. რა? შენც თამაშობ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ ფილმში. სიტყვები არ მყოფნის. სიტყვები არც არის საჭირო. მაგრამ რომ ვერ შეძლო? უნდა შეძლო. თავარია სურვილი და მონდობა. ეს არ არის მხოლოდ ფილმი, მხოლოდ კინოროლი. ეს არის შენი მცირე, მაგრამ საპასუხისმგებლო როლი იმ საქმეში, რომელსაც ჩემი ქვეყნისთვის ვაკეთებ. ვიცი, და ამიტომაც მეშინია. მხოლოდ ბრიყვებს არ შეინიათ პასუხისმგებლობის. ვაფასებ შენში და გეტყვი, რომ აზრიელი ცხოვრება სწორედ შიშების დაძლევაა. კინოს გადაღება ხო გინდა? აი ხო გინდა რომ გადაიღო შემდეგი? გინდა. მაგრამ მანამდე მაგრამ სხვა კინო რომელშიც უნდა ფულს გადაგიხდია, რომ მე შენი კინო გადაიღო. და პირდაპირ ჩემ კინოში არ გადამიხდიან? არა, შენი ფილმი, შენი ფილმი, ხო მაგაში ფულს არ უნდა გადაგიხდეს. და ვაფშე მისმინდა რა. რაც მე კომპრომისზე წახო საზოგადოებასთან, მთლიანად შეძლებ გადაიღო შენ ფილმი საზოგადოებასთან, მებრძოლ უკომპრომისო პროტაგონისტზე. ეს რა ფილმი? ეს არის მირიან ბარათიონის პოემა „არმაზის დაბრუნება“. ჩა? პარნაოზე ცენტრი, ხო? კი, მე. ოდა მაგე პოკაზია რა ფილმი. კარჯო ვიღაც ტიპს ფული აქვს და ანძრებს, ხო? აუ რა როგორ ხდება ხო? აზე ხარ მე რაიმ გადათეომენ, არა? არა, არ უყურებ ტელევიზორს. ბიზნესმენი, მეცენატი, პარნაოზიანთა შთამომავალი, ტახტის მემკვიდრე, ეკლესიის ფავორიტი პარლამენტში და დედაქალაქის მცხეთაში გადატანის ინიციატორი. და მე რატო უნდა გადავა? იმდრო кай რეჟისორი ხარ. მადლობა, მაგრამ ამ მაგრა ბიჭო დევიდ ლინჩი ასრულებს შეკვეთებს და შენ დინახარ ამისთან. ვის შეკვეთებს ასრულებს? პროდიუსერს. როგორც მახსოვს, მე დაშე ვიჩხუბე ჩარშა და შენ დაიგინე რომ ჩემთან აღარ იმუშავე. დაიგინე და. მოკლედ შემა გადაიღო ეგ ფილმი. სხვა ნიჭიერი და ღარიბი მეტი არავინ მახსოვს. აა
მოვიფიქრე. მინა! რა ხდება? კაცო, არ გესმი? მე მეკატოა გაუღე რა. მერიამ ბარათაონი ფილმში მიიღებს. რა? ეგ რეჟისორიც არის გასო? არა, მაგრამ მაგის პოემის მიხედვით იღებენ ფილმს. შენ მსახიობი არ ხარ? მე რა გჭირდ გამოვიქეცი პირველი, ჩემ მეგობრებს ვახარებ. ო, გვიხარია, დაანებე თავი რა. ეხა დაალაგებულად მოგვიყევი. მოკლედ. მიენო დამპატიჟე სახლში. წავედი სახლში, დავსხედი რაღაცა და მეუბნება. ჩემი პოემის მიხედვით იღებენ ფილმსო. და იპროსტა, ეს ფილმი შენს გარეშე ვერც კი წარმომიდგენია. რა ფილმი? გოგო, მირიანის პოემის მიხედვით იღებენ ფილმს საქართველოზე. ნახეთ, მაგარი ფილმი იქნება. თან ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. ხო, ეხლა უშენოდ არ გამოვა ქვეყნის არც დაღუპო და არც აშენება, კატო. მიასე მგონი. დათო, რა გჭირს? მიხარია, გოგო. ჩემი ცოლის დაღალს იღებენ კინოში. გადაიღებს ხოლმე. ვაიმე, აბა, რა სვიზა. კატო. კატო, შეგიძლია ისეთ სახე მიიღო, თითქოს განცვიფრებული ხარ იმით, რაც გარშემო ხდება. სადეთ? კარგი. ეს რა გამოხატეთ? რა ვიცი. კარგი. მადლობა, ნახვამდე. წავიდა უკვე? არ ვიცი, რამის თქმა გინდათ? ლექსი მომემზადე. გუდ. ოკეი. თხზეა და კიდე ისე. დედა ოხთისო. მზეო მარიამ. როგორც ნაწვიმარ ქვიშაზე ვარ. მადლობა, საკმარისია. ნახონის. ნახონ. ბიჭო, შენ ხო არ აგაკ. მოგიტყარი ამ უნდა ითამაშოს კინოში თქო. ითამაშოს მე, ხო უნდა მენახა რაზე გამოდგება. და რაზე გამოდგება? არაფერზე. სილამაზე ითამაშოს, სიხარული და ბედნიერება. როგორც ეგეთი ადგილები პოემაში. იმერო ვაფშე არ მინდა ხომ მეასე ხარისხოვანი როლი. რამე მეორე და მესამე ხარისხოვანს შორის. პოემები გიყვართ? ძალიან. რასაკეთებს კომენტარი უნდა? ბატონო კოტე მაპატიეთ რა, ვერ დავაკავე რა. კომენტარი უნდა მოცეთ ექსიანისთვის რა. აი რა შეიძლება კომენტარი. აქი ჯერ გიხვეწებდა როცა რამეს მკითხავ. იპასუხე რომ ძალიან დიდ საქმეს ჩაეყარა საფუძველი და რაღაცა და რაღაცა. აჰა. დაი ჩვენ ვიყოფებით მირიამ ბარათეონის პოემის მიხედვით გადასაღები ფილმის კასტინგზე, როგორც თავად მირიამ ბარათეონმა გაგვიმხილა ფილმი იქნება მეფე ფარნავაზის ეპოქაზე. დაი ჩვენ გვერდით ხედავთ რეჟისორს რატი რამიშვილს, რომელიც იქნება ამ ფილმის რეჟისორი. რატი ძნელი ასეთი ფილმის გადაღება, რომელიც ჩვენს წარსულ დიდებაზეა. დიდებაზე პირველად ვიყოფ, ასე რომ ნახოთ. და კიდე რას გვეტყვით? არაფერს. დარატი რამიშვილი აცხადებს, რომ ფილმი იქნება რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო და მას პირველად უწევს ასეთ დიდ პროექტთან შეხება. რეიზი. ა რეიზი, ჩემო ფოლდ. კოლ. ზორჟე კოლ.
გახურდით ბიჭები? ვა, დაიწეთ ხო? შემი ძმა, გურტანსკი. მედი ფიშკე ვიყიდე და დაჯეკი ჩვენ. რამდენია ბაი? ტაქსი და პიცოთ. ბიჭო, კატასო ფილმში იღებენ გაიგე, ტელევიზორში იყო. რა? ბარათიონი იღებს ფილმს არმაზი თუ არმაგედონი? იქ თამაშობს თავარს. მაგას მოუტყნოთ ისე. მაგას მოუწყო არმაგედონს, მაგის ჯიდა შეერ. მე რა? ეს თუ გადაიდია ხო? არ უშე, ხარი რო გაგიჩალი ჩემს, კაცი ტყუილი 100 წელი ვერ მოიფიქრებს მაგას. მომატრებ. შენი სადა ხარ შენი? ბიჭო, გურდან. ოუ. ეგენი სადიღებენ ფილმს? სადღაც კინოსტუდიაში არ ვიცი ზუსტად. შეეშვი რა. კი, არ მინდა რა, მე თვითონ გავიგებ. მიწაცივია, როგორც სიკვდილი, თუმას არ ათფობ ზისხივთა სეტყვა. ვიტშობიარე ქალმა კივილი, მეც ეს სიტყვები მინდოდა მეთქვა. აქაიდება კერტი. სტოპ, თავიდან. თავიდან. ხმა, კამერა. მიდის კამერა. გამიდის კლაპი, სად არის თიკა? აი თიკა! თიკა, სათხა, თიკა! მოდი. თიკა, მოდი ჩქარა. თიკა, უფრო ნელარი გამიდან, ცოტა გამოდი. ოხო. კარი მეათე სცენა, 3 დუბლი 2. ექშენ. მიწაცივია, როგორც სიკვდილი, თუმას არ ათფობ ზისხივთა სეტყვა. ვიტშობიარე ქალმა კივილი, მეც ეს სიტყვები მინდოდა მეთქვა. ბატონო კატო, ერთი წუთი და ჩემსონ. სად მიყავ ფახიობი? რა კინოში თამაშობ გოგო? კოჭე მიგინდა დაგიხურე. შემოში არ გეხება მე სად ვითამაშებ და სად არა? ე გახვარი ბარათეონი ხა ასე კი რა? რაშუაშია ეგ. რაშუაშია გოგო, აბარა მაგარი ნიჭიერი ხარ და კინოში უნდა გათამაშონო, ა შენი დედა შევეც. ბიტო მე ამ ფილმში ვითამაშებ და შენ არ გეხება ეგ. გეუბნები კოჭე დაგიხურე. მიდი აბა. გამარჯობა. ბიტო. ბიტო მესმის რა რაღაც სერიოზული პრობლემა გაქვს. მაგრამ გადაღებას ვერ ჩავში. თქო დატოვოთ გადასაღები მოედანი. დიდოს. გაიწია. თან სახეობი თავის ადგილზე. გადროცეცა. გამარჯობა, ჯობი ვურე ყოფილი ქმარი. ოფიციალურად გაშორებულები ვართ, მაგრამ თავთვარმანებებ ჭედაო. ახკვეთეთ ეს დრამა, ჩვენა კომედია სულა. დანა დავით ხომ ვიცი. დიდო დაკილებს. კამერა. დიდის კამერა. ხა. დიდის კამერა. ტიკა, კლაპი, ტიკა. ტიკა, მოდი დროზე. ჩიჩუმე. კარი, ეს სცენა 3 დუბლი 2. ექშენ. მიწაცივია, როგორც სიკვდილი. სტოპ. იდებია მოსია. იდიო თმა. ანა რა ხდება მითხარი? ფერი, არაფერი, ყველაფერი წესრიგშია. გავაგზელებთ. აი, ვაგზელებ. ვაგზელებთ. ვაგზელებთ ყურადღებით ადგილებზე. ფიგა კლაპი? კარი, მეათე სცენა 3 დუბლი 3. ექშენ. მიწაცივია, როგორც სიკვდილი, თუმას არ ათფობს ზისხივთა სეტყვა. ვიტშობიარე ქალმა კივილი, მეც ეს სიტყვები მინდოდა მეთქვა. აქაიგება კერპი არმაზი,
ჩვენი შვილების სიცოცხლის მცველი აკაჩკებთება მუდამ ხალასი იბერიული სისხლი ძირძველი. კატო რეპლიკა. ძმა ჩემო და სტოპ, სტოპ, არ ვარგა, თავიდან არ ჩერდები. არ ჩერდები თავიდან. ბიჭო, გაჩერდი შენ. დაიწყო. დაიწყე. აუ დამავიწყდა. სიწნარე, გავიხსენეთ. ვაგრძელებ. სტოპ, სტოპ. სტოპ, სტოპ. კატო, ხოლე. შეხარ ფარნავაზის და რომელსაც არ უნდა როცოლოთ ეხოს კუჯის, მაგრამ ესმის ამ იდეის მნიშვნელობას და ხელს უწყობს სახელმწიფოებს. ხო გავიდე. იცი რა ლამაზი ხარ კატო. წარმოიდგინე, რომ ცალად მიყვები კაცს, რომელიც არ გიყვარს, მაგრამ სამაგიეროდ ეს კაცი სხვა ყველას უყვარს. გასაგებია? დადიქი ადგილზე. კატოს რეპლიკი დავიწყე. კატოს რეპლიკი დავიწყე. ყურადღები, ციჩუმე, მოემზადე. ყურადღები, თიკა, თიკა, მოემზადე, თიკა, კლაპი. გამოდით. ექშენ. Стоп! მეორე დისროლზე უნდა გადავიყანო. ოსთან მეფეს რო დაყაცოლა. არა, შეჩემა, იქ მარტო ერთი რეპლიკა აქვს. ძმას რო ემშვიდობები. კარგია, მერე. ვაფშე არა, კა, ჩვენ მაგაზე არ შევთანხმდებოდი. ამას ვერ ვიღე. გადაიღე როგორ თქვას, როგორ სამბობს. დაიკიდე. კაი, თავიდან. თავიდან ყურადღებით მოვემზადეთ ადგილებზე ყველა. მოვემზადეთ ყურადღე, თიკა, თიკა, მოდი. აუ, არ არის ეს მზადა, სანამ ტინეს გავალ და მოვწევ. სუკაქიშდი. დაწნარდი? ვერა. ხოდა იტირე და გამოგებინე, როდის მორჩები. 20 წუთი შეცვენება. 20 წუთი შეცვენება. დალიე კომპლექსებს. წარმაგმე კომპლექსები. Ну, რაც არის რა, გამიჯერე. დახურდები. ო გაგაფი, გადაღებიო 58. პაუზა მეგონა თორე, ხო იცი რა არ მოწევა. კაროჩი ხვალი ნატალია მოდის და მოწევა კი არა ისდე. ნატალია საუბრო. რა არის საქართველოს თამაში? რა საქართველოს? ო საქართველოა და ძალიან კმაყოფილია რომ ისი შეეული ანუ მიწა ფარდავაზერებს ხელში არ გაუგებს. აი იმასაც ვეღარვაცე ყურადღებას რაც ეს გადაღებები დაიწყო. აი დამრიგებელმაც დამიბარა ხვალ. ბარათეონი სკოლაში შეიყვანე. იქ ასმევე ნაჭმევე და გაჭირვების გაძლევას ასწავლე. ძვირი რო. ხო, მე რა გადაღებების პონჩი. მეც ვათხოვნინე და ნახევარ ფასული. იცი რა კეთილი კაცია? არ ვიცი. აი მანახე რა გინდა. აუ საკა, მე მგონი ეს მოუხდება, ნახე? შენ იცი ვინ იყო ფარნავაზი? ო კი, მაგრამ იმ დროს ამ ტერიტორიაზე საქართველო არ იყო. დაიკიდე კობა, ხატრული გადაწყვეტილი. აუ ესეც ნახე რა არ წახვი. არა, არა, ბაბა, არა. კარგი ფერია. ზონზი არა. გორჩ ტირილს და ნუსა. ერობი მეშლება რო არ გამოვიდეს. ადრე ყველა სპექტაკლში უთამაშობდი. მოდელიც ვიყავი. და თქვენ წეს რო ვიყავი ვაფშე კლიპშიც გადამიდეს. მე რა უთხარი შენ პატრონს, რო არ გინდა ფილმში მონაწილეობა. და გააგრძელებ ის კეთება, რაც მოგწონს. არა ვერ ვეტყვი. რა? ეს ხო ისტორიული ფილმია და მირიელს უნდა რა ყველა მის ძალიან ახლობელი მონაწილეობდეს. კაი. სად მინდ ხარ? აუ, კოლეჯში მინდა რა? ანა ვიწყებთ, მოემზადე. აბა.
მეყო დაწედება. ადები ყველა, ყველა ადები. დავედი. ბატონო თამარი, დაუჩქარე, ძა ძალიან ხტუჩი. დაუჩქარე. არ გიგეს ეს. მოწინე რა. არ გინდა ეს მივარდნები და ქაჯუბები ზრუბას გაფიცოთ რა. უეჭველი დაუბრიდა. ერთხელაც იქნება გადამეკეტება და ხო ვიცი დაუბრიდა რა. აუ შენ 20 წელია ეგრე ემუქრები და აი რო არ ბრიდა ვაში აღარეშინია შენი რა. ამაში ხო რა. გაჩუნდი ბიჭო რეებს ბაზრობთო. კაროჩე შენი და ჩვენი პრობლემები როგორ მოგვარდება იცი? კაროჩე კინო არ უნდა გადაიყო. Позарил. Вообще-то. Родом давно гвоздь ставзе с баратем, ховер мецвит. Ханес ресторан ниги да мотхуებით. Ханес сакол мокмодо понтები დაგвахია. Хан, რავით. Короче, რა პროჩი, ა? და როგორც პროჩი ისენა მოვექცეთ, რა. ნერვები მიშლება, ბიჭო, ჩემი დედა შევეცი ნერვები მიშლება, რა. ერთხელაც მივალ და ყოველას დავლეცავ მაგათ, რა. და მე რა, რას მოიგებ მაგით? აუ, გულში მაინც მოვიფხან რა, მაგის დედა წვატინეთო. დაჯეკი. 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 ქვიანურად, ცივად და სასტიკად. ბიჭო, ვიბაზროთ, რა. რა შეგვიძლია ვქნათ? კაუჩი ეს ფილმი არ უნდა გავიდეს რა. აუ ჯეტო! მე მოისვენეთ რა ბავშვებო რა. უბრალოდ ისე ვიღლები ისე რომ აი არის რა. იმ დღეს 3 საათი ვიდა კი ფეხშიშველი. ფეხშიშველი რატო? გოადრე ხო ფეხსაცმელები არ ქონდა და მაგ მანიში. და დიტო რომ მოგივარდა მაგას რა უნდა მოუხერხო. მოვარდეს და იყოს რა. ეცერეშ შემოთქვა. პრესტა რამბავია შენზე რა ხდება? მაგასაც ხوار შეუყვარდი. რა ვიცი. და кай ტიპია ისე. ფან. იცის პატრიოლია. ყოველსთან მოწონს. ეხა სანდე სხვანაირი. შენ ყველაზე ეგრე ამბობ. არა, ეს მართლა სხვანაირი. მე მთელი ბავშვი ბავშვობდი რომ საფრთხეები გამხდარიყავი. მესიზბრებოდა რომ ვიდრე ფილმში მიღებდნენ. მე ციცი. მე არა. დინა, მაჭმევ თუ არაღაც? აუ, მაცადე რა. ე, ხო აი ჩემი მოდის გადაღებაზე. ნატალია დადიანი. საქართველოს ხალხია. ჟისი? საქართველოს. მოკლედ, საქართველო არის ძალიან ლამაზი ქალი, რომელმაც თავისი მიწით შვა ძალიან მეორე ვაჟკაცი. და რომელსაც ძალიან მეორე ვაჟკაცი მოუკრეს. აი, ძალიან ჩახლა რთულია სცენარში ყველაფერი. ა. აქ აიგება კერპი არმაზი, ჩვენი შვილების სიცოცხლის ძველი, აქ აჩქებდება მუდამ ხალასი, იბერიული სისხლი ძირძველი. აი, დაამონტაჟოთ და მე რომ ვიხარ. ბიჭუმე, ექშენ. აქ აიგება კერპი არმაზი, ჩვენი შვილების სიცოცხლის ძველი, აქ აჩქებდება მუდამ ხალასი, იბერიული სისხლი ძირძველი. კარი, მე ვიცი, სამწუხაროა. შანსი არ აქვს. აკაიჭება კერპი არმაზი. ჩვენი შვილების თვითოცხლის. ჯო რატო და ცხადაში რო რაღაცებია. ფარნაუეზოს ეგ ხო არის და წასაშლელია. ხო და შევხვდი რა იმ გრაფიკოს და ტიპმა გარუჩე რესტორნების გარდაო ეკლესიები წასაშლელი იქნება და შანსი არ არის მაგას არ ვიზაროდო. სხვა გრაფიკოსი უნდა ნახო. სხვა გრაფიკოსი არ ვარგა. სულ არის ქვეყანაში. ერთი ეს და მეორე ამონდოში ასაკი. ლოკაციონე შეცვალთ მაშინ. მინდორში გადავიღოთ ამ პავილიონში. აჰ, ჩვენ გვი აღარ შევიძლია. კაუში. ბიჭო. ხوار გადახარ ჯერ. აი, ვიბრიდები შემეძინება, რატო? იმას უნდა რა მოსვლა. ბარათეოს. მასალის ნახვა უნდა. არ მოქვს დამონტაჟებული, რა ვანახო? პროცესი უნდა რა ნახო ცოტა გააკონტროლოს. ო მიდი რა რამე აჩვენე რა. თუ გინდა ეს გორგასალს და ქართლის დაცვას მოკ.
Сашка, гуагор гасали да монтажи. Горгасали, гуаг на монтажи. Ты не сет вообще. Батоно коте, мобида. Ис момзада, да? Аморджоба. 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 О, дито детав, минда каганто чеми пикре. Чвен сам шоблоши дадга дроеба исети, швидат вегар викне. Деда сам шобло, шен зет втиривар. Дидеба шени недав садари. В пикроб, дроари схмали виши шло. Могалате еб ставце, там зада. Чу, ну стири хар, чемо мепео. Дровер чарец хавц арсулис гмирепс. Картули мица ისევ გაგვიზრდის ქვეყნისთვის მებრძოლ პატრიოტ შვილებს. დღესაც არსებობს ისეთი ხალხი, ვისაც სამშობლო სანთლად უნთია. მათი გულების ძგერა მამშვიდებს, მათ გოჯი მიწაც არ დაუთმიათ. Грандиозулия. მე ვფიქრობ, ქართლის დედას ძალიან ვაკელი გოგოს ხმა. თუ შეიძლება რომ სხვამ გაახმოვანოს. რა ვიცი. მე არ მომხდა ასე ძალიან ყურში. Маграм албат майнц джобия калбатони инеса химшия шулис аристократული хмаებს инеса მეყვდაშარს რას ამბობთ აბა დაგძლო არ გააშუქეს ეთყვა მაგით უნდა მოგცეთ ძალიან გული დამწყდა არ არის პრობლემა მიყვით ვიღაცას მაგრამ მაინც როგორი ხმა უნდა კონდეს ქართლის დედას თქვენი ასრით წრწოლისა და შიშის სითფოსა და მზრუნველობის შემცველი ერთდროულად გასაგები. ყოველთვის შეჩერდა. ამ გადაღებული. აკედან. სოკო. ა, სუპერსტარის ჩაგვერთო. ხარ. ეს რა? ბაბი მჩამეცა. ნუ ხო საქართველოს თამაშია. ბაბი რაცია ნატალიას. საქართველოა და რა უნდა ეცოს? ჩვენ ხო შევთანხმდით რომ ისე უნდა ეცოს როგორც ყველა დანარჩენ ქალს ამ კინოში. ვინ გითხრა დროშა შემოახვია? მე ვიფიქრე რომ ნუ ფიქრობ. ჩააცვი რაზე შევთანხმდით და დავიწყე. ჩემ მე ძალიან მომწონს. ჩაის გადაღების მე თუ მოგწონს. ალბათ ხებს გო. წავე დაჭერს იმას. შენ ჩემი ფისლი დამადგა განადგურებს დაღლის ნუ დავლიოთ მეთქი ბიჭო არ შემიძლია დაღლილი ვარ მაგარი ხალხის გადაღება არ მომეშოთ დავლია ისეთი გაბიჟვინებული ვიყავი გრემიონოც ის გამაკეთა დღეს კიდე ბიჭო ამ ლექსებს ვერ ვიმახსოვრებ როგორც აუმაყოს ნანა რა შვები ამდე ხარ კიბეზე. და ეგებები ფარნავას და ქუჯის. კარგი? ნანა ვიწყებ. ვიწყებ, ყურადღები. ყურადღებით ვიწყებ. ამერა. ხმა? დიდის. თიკა! თიკა! თიკა სათხა თიკა! შეიძლება სამ გოგოს შეგელოდებოდეს? მე ჩქარება. თიკა, ნუ არის დამოკიდებული, შენზე მოასწრებ თუ არა კინოს. აუ, კარგი რა, სულაქ არ ვარ. მაინც და მაინც მაშინ იწყებ, როცა 2 წუთით გავდი. აი, მიდი დროს. კარი 23 სცენა, 4 დუბლი 1. Action.
ფარნავას ქუჯი დღეს თქვენი ძმობით ამ მიწის ლამას თებსა და ნუნდურებს მოეფინება მზის სითბო სუქი. Stop, stop. არ ვარდა. რატო? ზედმეტად პათეტიკური ხარ. მე მგონი ძალიან ჩვეულებრივად თქვენ. თქვი თავიდან. რა ხდება? დაეგდები სახში. შუ, ეგა. აა, ჯიგერები. პროსტა ეხლა მე გამიღე წასასვლელი. ოდა წასასვლელი რომ ხარ, მაგით თომას აქ ჭედე. დიჯერკი სახში და იფიქრე ჩემზე. პროსტა ეხლა მე გამიღე. დიტო. სამაშველო სამსახურის გამოძახება მინდა. 100000 ფილმში მითამაშია, 200000 სპექტაკლში და 300000 კლიპში. და შენ უმასწავლე რა არის მსახიობობა და როგორ უნდა შევიდე როლში. მილიონი დუბლი გადაიღე და არაფერი არ მოგწონს. შენი კინოს ფეხებზე მკიდია და შენს. აღარ თამაშო. ნუ ითამაშე. შენისთანა რეჟისორს დღეში მილიონსვეულები უარს, რაგაცინებს. მიეცით ნატალიას ხურსახოცი, დამშვიდება და წავა სახლში, ან დაბრუნდება სეცი. ჭამე, მთელი დღე არაფერს არ ჭამ. ეს რა არის? არ მინდა. მოკვდები ასე. დილით ჭამ და ღამით. შეგვიძლია დავიწყოთ. ნატალია, ფარნავაზი, ქუჯი, ფარნავაზის და. კატო საგვიანდება. საპატიო მიზეზი მაქვს და მოვალო. რას ნიშნავს საპატიო მიზეზი? არ ვიცი, არ უთქვამს. სხვა სცენა გადაიღე და მოვა. სხვა სცენა როგორ გადავიღო? ამაზე მაქვს მთელი განათება აწყობილი. მე რა ვქნა რა? არიცი ამ სახიობების ამბავი? ნატალია დადიანი წავიდა. რა? სად წავიდა? ესე თქო ფეხებზე მკიდი ხარ მთელი გადამღები ჯგუფიო. მიდი დაელაპარაკე. წავიდეს. მაშინ მოგვიწევს მაგის სცენების ახლიდან გადაღება. სოკო, რა ხდება? რა უნდა ხდებოდეს? ნატალიას ნერვები ეშლება. აი ეს მაკომპლექსებს. მე რას გაკომპლექსებ? ტექსტი არის, გეშლება. თან საქართველოს არ თამაშო. რაღაც სხვა ქვეყანას თამაშო. ეხო გეუნებოდი არა? კარგი რა, ნატალია. შეურიგე. კაი დავა შევიგეთ. გადაკოცეთ ერთმანეთს. მოდი. მოდი, მოდი. ლებას გაძლევ მაკოც. თვითონ მაკოცოს. შ
შენი მეორე პროტეჟეა გვიანის. იმას მოცნა არ უშვის. ძალიან დაჭოს. რაზე ვარ, ვიზაც ამ. კაი დავეკა. სო წავედი ხემ საქმე მაგბლომად. ანა ვიწებთ. რას ვიწებთ, რას? მსახიობი არ ყავს. აუ, აი და. იდი ჩანს. არის, იდი. აგერიტარს. აუ. საკა. აუ, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აგიხსნი ყველაფერს. არ მინდა, მაინც ვერ გავიგე. ნატალიას დაუძახე რა. ნატალია. შენ მიდი დაიგრიმე და გამოიცვალე. შერატო არ გაცი. რატო უნდა ჩამეცვა? კაი, მოდით რეპეტიცია გავიარო და მე დაიგრიმებთ. ფარნავაზის და არის დილემის წინაშე. სიყვარული თუ სამშობლო? საქართველოს მას ეუბნება, რომ ყველა პონჩი სამშობლოა. კატო ითამაშებს, რომ დილემის წინაშე არის. ნატალია კი ითამაშებს საქართველოს, რომელსაც ბიჭის დედასავით უნდა რომ პირველ ადგილზე თვითონ იყოს. გასაგებია? იდი ცადო. როგორც ქალი ქალს და დედა დედას. გეტყვი რომ მესმის გიმძიმს გაგება. მაგრამ სამშობლო უფრო მეტია ვიდრე პირადი ვნების განგება. ვიცი და მესმის ჩემო სამშობლო. რომ ჩემი ბედი შენსაც კიდია. და ჩემი ერის ბედნიერება ამ ჩემს გრძნობაზე ბევრად დიდია. ეს გული რაღაც ვერ იძახის კარგად. ო, ძალიან კარგად ვიძახი. ერთი წუთი. კატო, შენ გიტყდება გათხოვება, მაგრამ სამშობლო გიყვარს. ნუ ამბობ ტექსტს მესამე კლასელი ბავშვით. სამშობლო დედის ძუძუი. გასაგებია? მიდი თავიდან. ვიცი და მესმის ჩემო სამშობლო რომ ჩემი ბედი შენსაც კიდია. გორგი ხალხო. კატო თავიდან. ვიცი და მესმის ჩემო სამშობლო რომ კატო თავიდან. მე ძალიან მეჩქარება ვასიკუნა ხუთი და საღამო მაქვს დასაყვანი. კატო გეოლდები. რამდენჯერ უნდა ვთქვა? თქვი თავიდან. დავეციო. დაეცი. გაუსწარი და მომიყვანეს ხომ სახიო. არ შეიძლება რომ ხომ გადაიღოს. ისო ცუდად მექცევა რაღაცებს მისწორებს. დღეს დავაგვიანე და მაგისთვის მეჩხუბო. რატო დააგვიანე გადაღებას? იმიტომ რომ დიტო მამიჭედა კარი. რა? არ უნდა რომ ვითამაშო ფილმში. ყველა მე მერჩის რა. კატერინე, არ მინდა რომ მეც გაწყენინო. მაგრამ ყურადღებით მომისმინე რისი თქმა მინდა. რეჟისორი გადასაღებ მოედანზე უფლება მოსილია საყვედური უთხრას მსახიობს თუ ის აგვიანებს. ან ვერ ართმევს თავს ამოცანას. ეს ბიზნესშიც ასეა. შენც თვლი რომ უნიჭო ვარ. მე არ ვფლი რომ შენ უნიჭო ხარ. უბრალოდ მგონია რომ ჩემს პოემას მეტი დაფიქრება, მეტი გააზრება, მეტი გაანალიზება ჭირდება.
უფრო უნდა ჩაუახმავდე იქ რაც ხდება და უკეთესად ეთამაშე. შენს უბადრო ქმარს კი ერთხელ და სამუდამოდ აუგზავნო შენს ცხოვრებაში ჩარევას. შენს ქმარზე მე ხელსაც კი არ გავისვრ. მე ვაფასებ რეჟისორის მიდგომას, რომ უნდა საუკეთესო გამოწოროს მოცემულობიდან. შენ ძიმის მხარეს ხარ. მე ჩემი ქვეყნის მხარეს ხარ. ეს ფილმი კი ჩემი ქვეყნისთვის კეთდება. და შენ ამ შემთხვევაში გვერდით უნდა დამიდგე როგორც რიგითი ჯარისკაცი. არ ივახშმებ ჩემთან ერთად? არა. წავალ. აბა შენიცი ეკატერინე. ქართული ქალი ოთითგანვე გამოირჩეოდა საჭირო მომენტებში სიბრძნით და თავდადებით. Алло. Алло. Сако. Хо, რომელი ხარ? კატა ვარ. გისმენ კატა? შენი ნახვა მინდა. მოდი მერე ჩემთან. სახში? ხო, სახში. ფარსმანს პარსის 15. რო შემოხვალ პირდაპირ თეთრი კარი. კარგი. Thank you.
რაღაც ვერ ერთობ, ხო? ესე ნიემოები არიან? არა. Вообще, ვერ ხვდები შერატო იღებ არმაზის დაბრუნებას. ფული ჭირდება. და მაგიტო? ხო. შეცხო მაგიტო თამაში, რომ ფული ჭირდება. არა. მე მინდა რომ რაგი მე მინდა რომ რაღაც კარგი გავაკეთე ქვეყნისთვის. უბრალოდ მომწონს რაღაც ახალს რა ვაკეთებ ცხოვრებაში. აი ეგ უფრო კარგი პასუხი. რა შეგხვდით და შენ არა. ნუ გარდალე. სტამბეთინება. აუ ხო? სადი გამოიცი და მივიყვანთ ეს საქმე ბოლო. ადენს უნდა შეეხოწრო ბედნიერი იყო, კარგი? ოკეი. არის ხმა? იგინება მსახიობი, მორჩა, ისა! შეგვიძლია. მეშვიდე სცენა, ერთი დუბლი ერთი. აქშენ! ზეცის განგებელო ზადენ, მეშენს გამო თვალს ცრემლს ვადენ, გევედრები მომცე ძალა, შენ ხომ ძალას ყველას აწვდენ. რა ხდება? გამიჯდით, რა ხდება? ალტერნატიული დოკუმენტური კინოდან ვართ. ჩვენც კინოს ვიღებთ და ხელს მიშლით. ჩვენც კინოს ვიღებთ. მე ყველგან შევივართ რესტორნებში, მაღაზიებში, გასვენებებში, მიტინგებში ყველგან. წამოგარი. ლასტა ჩემი იდეა. და თქვენ თქვენას იღებთ. ჩვენ ისტორიულ პოემას. აა, რა მაგარია. ეხლა მივდივართ ეკლესიაში და შევარდეთ. ხივათ არ ჩაქოვან. ხო, მოდი, მოდი, აქეთ ჩემსკენ მოდი. დანა შესვენება გამოაცხადა. აა, შესვენები. შესვენება. და ჩაი დალიოს ყველა. ჩაი. გადალურჯდა მთელი საფარნავაზიანი. ჩემო და მეფეო ჩემო
მეც კარგად ვიცი. თუნდაც სიმწარეს გამოგაქვს სამშობლოსა. კატოსი ქონდა რაღაცა უკეთესი. ბოლოსკენ. კიდევ ერთხელ. თავიდან კატო. აბა შენ იცი. კანია 23:30. შენ არ დახვდი სახლში. შეიძლება შეხედა. შავი მონტაჟი. ხთა უნახა. ჩავდე რა მისცა. სისხლი ძირძველი. ვაო, ჩემო და მეფეო, ჩემო. შენი მიზნები მეც კარგად ვიცი. მე თუნდაც სიმწარეს გავუგო გემო სამშობლოსა. სტოპ, კატო, კატო, კარგი ხმა, პირველი ლუხვიდი, კატო, პირდაპირ გადაზე ერთხელ. დიდებ კიდე, აი, ბაბი. კარი, მეც ცენა 3.25. აქშენ. ძმაო ჩემო და მეფეო ჩემო. შენი მიზნები მეც კარგად ვიცი. თუნდაც სიმწარეს გავუგო გემო სამშობლოსათვის. მზად ვარ ხომ იცი? კარგი, მადლობა. მუსიკა უნდა დავადოთ რა, სუსტად გიჟებში. რა მუსიკა? რავი, რამე. ცოტა შეჭამ სამათ უნიჭობას. მარი, როგორც მახსოვს. ნომერს. ეგო. სასიამოვნო. არ ვიცი, დაას ეროზული საბაზრობა და როგორ მოვიცეთ? შემო. ზედმეტი რაღაც მიდებ მოდების გარეშე დავაზო ფულს რომ აღედა იყო ის კინო. რატო ფარნავაზი არ გავასებათ? რა არ მეოსება ეგ ჩემი საქმეა. უბრალოდ არ მინდა რომ ის კინო გამოვიდეს რა. Understand? ანუ მე ფული ავიღო და გავიქცე. რა ვიცი ახლა გინდა გაიქეცი გინდა არა. უბრალოდ ფილმს ნუ გამოვაშვებ რა. არ ამგონი ამ ფილმის გადაღება შენთვის სიკლუსი სიცოცხლის საკითხი იყოს და სიკვდილ სიცოცხლის საკითხი არ არის, მაგრამ გარკვეულ ვალდებულებებს რო ვიღებ, მე იმას ვასრულებ ხოლმე. ჩვენ ახალ ვალდებულებებს გთავაზობთ. სოლიდური თანხის სანაცვლოდ კონკრეტულ ტიპებს გავუსწორებ რა. რა აზრი აქვს? მე არ გადავიღებ სხვა გადაიღებს. შენ ხო გაგებინებს ფილს იმ პონჩში, რომ შენზე უკეთესი კინო ბაზარზე არ ჩითავს რა? არ ვიცი, რატომ აღებინებს მაინც და მაინც მე. მაგრამ არ გონია ჩემგან არის გაკეთება სწორი. და მეორეც. ეს თქვენ პრობლემას არ აგვარებს. თქვენი პრობლემა ალბათ სხვა გზით გვარდება. არ ვიცი რა. კარგი. ისვენი ბრატ. ჩო. ა. რა უნდათ? ჩემი ყიდვა უნდათ და არ გავიგეთ. რატო? იმიტომ რომ გამყიდველობა მე უფრო ძირი გიჭირა.
Here I come to save the day. چی نواد بخو پیخار؟ خب آی ما خدا این کورناله را زلی اکت خوام زلی اکت خوام این بلوم شعری تماشو راتم پرینسپی سرکت خیه کتوس ایس چمیم تهریه شین چمی چولی خر پرینسپی سرکت خیه برخت بیدو პრინციპის საკითხია მაგ ფილმში თამაში. ანუ მე კიდე ვარ? აი მე არ კიდე ხარ. შენი პრინციპები მკიდია. ასაგებია, ხო? მომისმინე დიტო. ტყუილა იშლინერებს და ტყუილა მაწვალებ მეც. მე ყოველთვის ისე ვიცხოვრებ, როგორც მინდა. და ვაფშე შეგუე იმას, რომ შენი ცოლი აღარ ვარ რა. შენ თუ საერთოდ იცხოვრებ. იცხოვრებ ისე, როგორც მე მინდა. გასაგებია? ჩუმე ყურადღებით ვიწყებთ. არის ხმა. გაშეშდა ყველა. გიო! გიო! ჩუმე ყურადღებით. ხმა. ხმა არის? არის. ექშენ. ვერც ერთი განძი ძმობას. ხო თავიდან ავიწყებთ რა. თავიდან. ექშენ. ვერც ერთი განძი ძმობას ვერ ზომავს. ვერც მომავლის გზებს ვერ გაგვიკვალავს. გამარჯვებები ერთობაშია. არმაზის მადლი მუდამ გვიფარავს. სტოპ. აი გადაღებულია. გადაღებულია. ო ანა მოემზადოთ რა შემდეგი სცენა. მოემზადოთ ახალი სცენისთვის. ცხენზე ვერ დავჯდები რა ბავშვობაში. გადმონა ვარ მიმა ცხენიდან რა ვერ დავჯდები რა. გოგა რა ვქნა მითხარ. აუ არ ვიცი რა. ის კასკადიორი დავსვით რა ცხენზე რა შენ. ახლო კადრი მაქვს შენ. ყველაფერს გავაკეთებ კინოში აი გეიმს თუ ნათამაშებ და ცხენზე რომ დავჯდები რა. დადი მომყავით თუ მინდა რა. კაი მოვიფიცეთ რაღაცას. ანა გაუშცხენ. ცხენები წავიდნენ. მე შოკა ვარ, კატერინგის ასისტენტი. იცით რა მაინტერესებს? პრემიერა როდის იქნება? 27 დეკემბერს. მადლობა. შოკა? მომაგრამებს ყველაფერი. გოგა არ ჯდება ცხენზე. ინარ გოგა. კუჯი. კუჯი. არჩი ყლეობა გამოვა. ფარნავაზი რო ცხენზე ზიზდა ეგ არა. რომელი რა უნდა ხო? არ ვიცი, გაუშცხენები. ჩამოვლენ და ქვეითად იტყვიან ტექსს. ხუჭა ხო იცი ბარათეული მაგაზე, მაგრა გაატრაკოს. რა ვქნა, მითხარ. გამისყი ჩაი. ხოდა გამოცვალე ქუჯი. ქუჯის ვერ გამოცვა, გადაღებული მყავს კვები ორგანი. ეგეც მართალია. გადავიღებ რა ესე რა. ო კაროჩე რა. ბატონო კოდე, ნატალია და დიანი გაიპარა. რასაც ამს გაიპარა. მე რა გიყვან დიაძესთან ერთად. გათხოვდა? ხო, აუ იცი რა ამბავი იყო. აეროპორტის თანამშრომლები ამბობდნენ ვაფშე უბარგოთ იყვნენ. მაგას ხო ცოლი ყავს? ხო. ვინ არის მერაბიკო ანდრიაძე? პარლამენტარია, დავით აღმაშენებლის პარტიის წევრი. დაგვენძრა. თავიდან უნდა გადავდო. მოიცა კაცო იქნებ სცენარი შევცვალოთ. ეგ იმ ბაღვაშს თუ ბარათეონს უთხარ. მე მაქსიმოს ვერ ვფსურობ. კაი. ნახევარ საათში მოვიფიქებ რა ვქნათ. წადი.
ჩაი მოგიტანე ცხელი ლიმნით. Спасибо. აუ რა მაგრა დამონტაჟებ? ასწრებ. Ну, имети. Да, оста шведам да ром твой моасро. Моасро. Кани ძალიან მაგარი გამოდის. Парнавас. Да ეს მთელი ფილმი ამერ კომპიუტერში მონტაჟდება? ეს თქვენი ძმობ. Ну. Кижდები კინოზე. ყველაზე მაგარი გამოგონებაა. შენ რომელი ფილმი გეოსება? ა ბევრი. მაინც? აუჩი მე, ერთი ძალიან არ ეთქვა, ბევრი მეოცება. აი. მე მაგალითად, ყველა ფილმი მომწონს, სადაც ალ პაჩინო თამაშობს. სერპიკო? ვაფშე ყველა. შენ ტარანტინო გეოსება? აუ, ტარანტინო ისურვებში. ჩემი და ქალი ვერიტანს ტარანტინოს ეს ზიზღება. იცი რა, ძალიან მომწონს შენ თელაპარაკი. მანა საქმე მაქვს ბევრი. ხო. აი, წავედი მე. ამაში. არ დაიკარგო. რაღაც პრობლემები აქვთ. მსახიობი გაეპარათ, პრემიერა 27 დეკემბერს უნდა იყოს და მგონი ვერ ასწრებენ. ერთი მსახიობი ცხენზე ვერჟდება, კატერინგი უგემური. აი, ეგენი არ მაინტერესებს. ესე იგი პრემიერა 27-ია, ხო? ხო. хорошо. გამომართვი რა. მოკლე ჩოკა. რამის ახალს თუ გარკვე ეგრევე მომიზარე. აბა რა? აი, ჯერ მეწავალ, მერე შენედიქი. ძალიან ძიმე სიტუაცია. მსახიობ ნატალია დადიანი გათხოვდა. ეგ იმიტომ მოხდა, რომ ჩვენ არ შეგვითანხმდი მაგრაულზე. ვარსკვლავია. და მაგით ვიფიქრეთ, რომ კაი იქნებოდა მას რა თამაში საქართველო. კარგი, რა გეკმაგა? ის რომ 27-ში პრემიერა უნდა იყოს ჩემს დაბადების დღეზე, ამას წყალი არ გაუვა. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ სცენარი გადაკეთდა. გამორიცხულია. რაღაც უნდა მოვიფიქროთ. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. უნდა ვირჩიოთ ამ ერთი, მეორე. ამ გოგოს ბევრი აქვს დარჩენილი სათამაშო. არა. სურამდნენ მესა. მე ვიფიქრე ეგეთი რამე. საქართველო ბოლო 10 წუთი რო არ გამოჩნდეს. საერთოდ არ იქნება პრობლემა. საქართველო ცენტრალური ფიგურაა მაგ პოემაში. კი, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ საქართველოს შეიძლება დათუნდეს, გაირინდოს, ასე რომ ვთქვათ. და დაელოდოს თუ როგორ გაითვალისწინებს პარნავაზი მის რეკომენდაციებს. ისევ თქვენ თუ შეძლებთ კინოს გადარჩენას. უბრალოდ, რამდენიმე ხაზი რო ჩაამატოთ პოემაში, სადაც პარნავაზის და ამ თვითონ პარნავაზი ამბობს, რომ საქართველო არ გამოდის კონტაქტზე. ანუ სხვა სიტყვებით, მათ რო აღარ უგოთ სამშობლოს პულსზე ხელი. და თავად უწევთ გადაწყვეტილების მიღება. კარგი. ამაღამ დავწერ პოემის მაგ პასაჟს. თქვენ გადაარჩინეთ კინო. მაგრამ ის გოგო, რომელმაც გადაღება შუაგზეში უღალატა, ვირზია უკუღმა შესასმელი.
მაგრამ ახლა ის დრო აღარ არის. მე მკეთს მიუშვერ წლების ქალის ხალს, თვალებს დახუჭავ და გავფრინდები, საუკუნეებს უკან დავითვლი და ჩემს წინაპრად გარდავიქმნები. აქიც თობოდა ჩვენი დიდება, ამ სისხლის ძალა და გენის გონი. დამთემ სოფლიოს აზანს ზარებდა იბერიული არმაგედონი. გზად დაშვებული ბევრი შეცდომა აღარ იქნება, არ დაიშვება. დაგაბწყინება საქართველოსი მიზნის მაგივრა, წესი იქნება. ფიცავ სამშობლო მე შენს მომავალს. არ შეიცვლება ჩემი ფიქრები, ან დაბრუნდება შენი დიდება, ან მე ცოცხალი აღარ ვიქნები. დემონტაჟი. დემონტაჟი! აშა! ბრავალ შამიერ, შამარიული, ქიცარული, ზეთიერება, დალევა, დათმობა! ბიჭო, მე ჯერბი. რაც გიბოთ. აბა გიხარია, ხო რა აღარ გაგაწვარებ სახიობები? სახიობი ვინც არის, რომ უნდა გაგაწოლოს. შეიძლება მსახიობობა გადაწყვეტე. ოი, არა, არსად აღარ ვითამაშე ფასტრას. კაი, წარმოტევი. საშკა, სამონტაჟოში გავდივართ. ცოტა სიგიჟეა რა ე. არა მე ვასება რა ეს სიგიჟე რა. ძმა კაცის გამო მეც მე ვასება. სხვა გზა არა მაქვს ბრაცი. სხვა გზა დაკიდება ამარა არ გინდა და. მოვა დრო და დავიკიდებ რა. როში მიხვიწება არ დამიკიდო არ დამიკიდო. აგრეს მაშინ დავიკიდებ. მოდი რა. ჩვენ სიგიჟეს გაუმარჯოს რა. ჩვენ ზმობას გაუმარჯოს. ერთი ყველასთვის, ყველა ერთისთვის არა? აბა რა. ნატოს მეხუთე მუხ. ჩემი გვიანი ბიჭი. აზარი არა, დავაი. ალბათ ყველა ქალი ოცნებობს ასეთ სცენას, როცა ის და მისი რჩეული მარტოების ხედან რესტორანში. და ბევრი ქალი ცხოვრებაში არ ხდება ისე, როგორც ეს ჩვენთვის, ყველასთვის საყვარელ გინოში. მე უკვე მესამედ ვზივარ ეს. ეკატერინე, ყურადღებით მომისმინე. ძალიან სერიოზული საქმე მაქვს შენთან. გისმენ. მე ბევრი ვიფიქრე და უკავშირო თუ არა ჩემი ცხოვრება შენსას. ძალიან ბევრი პლუსი და მინუსი აქვს ამ იდეას. პირდაპირ გეტყვი. მინუსებით დავიწყებ. ეს არის შენი ყოფილი ორი ქმარი. ქმარი, როგორც მოვლენა შენს ცხოვრებაში და კონკრეტული ქმრები, რომლებიც არც ისე კარგად მეტყველებენ შენსე. მაგრამ მე როგორც ჯენტლმენს და ქრისტიანს შემიძლია გავიგო შენი мотиваცია როგორც პირველ ისე მეორე შემთხვევაში.
ასევე არ ვიცი შენი ჩამოყალიბებული და მკაფიო აზრი ბევრ პოლიტიკურ და ეკონომიკურ საკითხზე. მაგრამ გულახდილად უნდა ითქვას, რომ ქალს იმისათვის, რომ კაცს გვერდზე დაუდგეს, არ ჭირდება რეგი საკითხების სიღრმისეულად ცოდნა. ახლა კი პლუსზე გადავალ. ეს არის შენი სილამაზე. შენი ქალური სიბრძნე. და ერთი მეოთხედი თავადური სისხლი, რომელიც შენი ბებიის ეკატერინე წერეთლის სახით არის შენს ორგანიზმში წარმოდგენილი. მე გთავაზობ, რომ გახდე ჩემი ცოლი. და თუ ღმერთის ამობითაა, ჩვენს გაგმართლებოდეს ჩვენს მესამე და უკანასკნელ ცდაში. იმედია, შენ გახდები ბარათეონის დედა დედოფალი. მე მინდა, რომ ხვალ სენაზე პრემიერის წინ მითხრა პასუხი. აუშ რენდერზე და დავიძინოთ რამდენიმე საათი პრემიერამდე. ჩვენს ქვეყანას ჭირდება გამოფხიზლება, ჭირდება პატრიოტები, ჭირდება ფულის სწორად დაბანდება. მე გავაკეთე ფილმი, რომელიც საქართველოს საგარეო და საშინაო იმიჯი იქნება. სწორედ ჩემი წინაპრების ფარნავაზენების შექმნილი ამ პირველადი სახელმწიფოს ნიშნები, როგორიც არის ქართული ამბანი და ქართული ენის სახელმწიფო ენად გამოცხადება. მე კი მინდა არც თუ ისე მცირე წვლილი შევიტანო ჩვენი სამშობლოს განვითარებაში. დიდი მადლობა ბატონო მირიანი. მადლობა. სათხარ სახში ბატონო მირიან, მე არ მინდა შენი ცოლობა და საერთოდ არც ფარნავაზიანები მაინტერესებს და არც ბარათეონები. მაბადი. ეს არის დღე, რომელიც აუცილებლად შევაჩვენებთ ქვეყნის და ქართული კინოს ისტორიაში. დაიდა.
ქართული ნიუს ისტორიაში. დღეს არმაზის დაბრუნების პრემიერა ანუ მინდა ამბი დეის სული ჩამდგმელი ქვეყნის სასახელო შვილი უკაცრა. და რომელიც ამბობს ხალხის მამაც არის, ხალხის მამა. ხალხის მამა. მომავალი მონარქი და საქართველოს იმედი. და მირიან ბარათეული წარმოგვიდგინეთ. აი ეს ბუნა. და კოკი ხო მივდივარ, მივდივარ. სადარი ფილმის ფესკა შემოზი. რაც არის? რომელი ფილმის? ტეხასური ჟლეტო ბენზო ხერხით. ხუთუჩი რაც უნდა გაგაჭა რა თავსი ხალელე ფეთქემი. ეს არის? ეს არის დღე, რომელიც აუცილებლად შევა ქვეყნისა
და ქართული კინოს ისტორიაში. დიახ დღეს Parpatevsa para
ისასემარ